Courtyard Marriott-ში კონფერენცია სტუდენტების თვითმმართველობისთვის გაიმართა. ღონისძიებას ყოფილი პრემიერ-მინისტრი ბიძინა ივანიშვილი დაესწრო, რომელმაც განაცხადა, რომ აუცილებელია კადრების აღზრდა სკოლის მერხიდან დაიწყოს. სტუდენტების თვითმმართველობისთვის ორგანიზაცია მოქალაქის პროექტია, რომელსაც შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრი ახორციელებს. პროექტის მიზანია ახალგაზრდების ჩართვა სამოქალაქო საზოგადოების განვითარების პროცესში, ადგილობრივი დემოკრატიის გაძლიერება და თვითმმართველობის იდეის პოპულარიზაცია. Ქვეყნის ეფექტურ მართვას სჭირდება კარგი გამოცდილება, კარგი ცოდნა. Ჩვენ უახლეს ისტორიაში ძალიან ცოტა დროა რაც მართავთ ჩვენს ქვეყანას და უცილებლად საჭიროებთ სკოლის მერხიდან სწორედ რომ დაიწყოთ კადრების აღზრდა იმისათვის რომ ჩვენი ქვეყანა ეფექტურად მოიმართოს და სწორი მიმართულებით განვითარდეს. ძალიან დიდი გამოცდილება მივიღეთ, ვატარებთ კვლევას და შეიძლება ითქვას რომ ჩვენ ვართ დღეს ერთი ნაბიჯით უფრო წინ ვიდრე ვიყავით პროექტთან.